ევროკავშირის საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ სეპარატისტული რეგიონების მიმართ ჩართულობისა და შერიგების პოლიტიკა უფრო ინტენსიური გახადოს. ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ანგარიში ასევე ნათქვამია, რომ ხელისუფლებამ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონსაც უნდა გადახედოს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ საქართველოს მთავრობის მიერ 2010 წელს შემუშავებული სტრატეგია უკვე მოძველებულია და მასში ცვლილებებია შესატანი. ევროკავშირის ანგარიშის მიხედვით ხელისუფლებამ სასაზღვრო ზოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ვაჭრობის, გადაადგილებისა და ინვესტიციების წახალისების მიზნით პრაგმატული და კონსტრუქციული ნაბიჯები უნდა გადადგას. საქართველოს ხელისუფლება ამ პროცესზე აქტიურად მუშაობს. ეს ყველაფერი მუდმივი მოლაპარაკებების გზით უნდა დარეგულირდეს. მოხარულები ვიქნებით, თუ შედეგს მივაღწევთ და სეპარატისტული რეგიონების მიმართ ჩართულობის პოლიტიკა უფრო ინტენსიური გახდება. უმრავლესობის შეფასებით ხელისუფლების სტრატეგიაში ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში ნათლად ჩანს საქართველოს სურვილი, რომ ამ ტერიტორიაზე სხვადასხვა სახის კონტაქტი უფრო ინტენსიური გახდეს. ნებისმიერ ჩართულობას, განსაკუთრებით ევროპული საზოგადოების, ჩვენ მივესალმები და დაველოდებით კონკრეტულ შეთავაზებს, თუ რა მიმართულებით შესაძლებელია, რომ გადაიდგეს ისეთი ნაბიჯები, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებზე მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს უფრო მეტად დააკავშირებს დანარჩენ საქართველოსთან. ანგარიშის მიხედვით საქართველოს ხელისუფლებამ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონსაც უნდა გადახედოს. ევროკავშირის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ვიდრე ნეიტრალურ სამგზავრო დოკუმენტებს მოსახლეობის უმრავლესობა არ მიიღებს, ის მგზავრობის ერთადერთი საშუალება არ უნდა იყოს. ძალიან სიმპტომატურია, ძალიან საიმედო ნიშანია და იმედია, რომ ევროკავშირი როგორც იქნება ხვდება, რომ არ შეიძლება აყვე აგრესიულ პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების, რომელიც ომში შეიყვანა, შეიძლება ასე თქო, საქართველო ომში რუსეთის მიერ დაგებულ ხაფანგში ჩართოს ქართული რეალობა და არ შეიძლება ამ ტიპის ხელისუფლებას ბოლომდე ენდო და საჭირო ხელისუფლების კრიტიკა. ანგარიშის თანახმად ევროკავშირი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარს უჭერს. მისი მთავარ შემაფერხებელ ფაქტორად კი სეპარატისტულ რეგიონებში გადაადგილების შეზღუდვა სახელდება.